მეძე და 15 საათზე. არჩილ ტატუნაშვილს სამხედრო პატივით დაკრძალავენ დაღუპულის ოჯახი დილიდან სამძიმარს იღებს. რეზოლუციის პროექტი ტატუნაშვილის საქმეზე განხილვა და კენჭისხრა პლენარულ სხდომაზე. დღეს ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული აღინიშნება საზეიმო ღონისძიებები მარნეულში. Იდავთ მოგესალმებით მოამბეს 15 საათზე მარიამ ბაშაძე წარმოგიდგენთ. არჩილ ტატუნაშვილს სამხედრო პატივით დაკრძალავენ ამის შესახებ ინფორმაცია თავდაცვის სამინისტრომ დაადასტურა. ტატუნაშვილს სოფელ ქანდაში 24 მარტს დაკრძალავენ, ხარჯებს კი სახელმწიფო დაფარავს. დაღუპულის ოჯახი დილიდან სამძიმარს იღებს. გურამ როგავა იმყოფება წილკანში და ახლა ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გურამ გისმენთ. წილკანში დღეს მოვიდნენ საპატიო ყარაულის, ეროვნული გვარდიის საპატიო ყარაულისა და ასევე ვეტერანთა სამსახურის წარმომადგენლები. ცნობილი გახდა, რომ თავდაცვის სამინისტრო სრულად აანაზღაურებს დაკრძალვის ხარჯებს და ასევე არჩილ ტატუნაშვილს დაკრძალავენ სამხედრო პატივით, სამხედრო წესით სოფელ ქანდაში შაბათს. დღეს დილიდან არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრები სამძიმარს იღებენ, მოქალაქეებისგან, ოფიციალური პირებისგან აქ ცოტა ხნის წინ მოვიდა ასევე ახალგორის გამგებელი, რომელმაც განაცხადა, რომ ყველა ტექნიკურ დეტალზე იზრუნებს სწორედ სახელმწიფო. რაც შეეხება დამატებით კომენტარებს, ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ვეტერანთა სამსახურის წარმომადგენლებს, რომელთა განცხადებები ახლა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ეს ტრაგედიის მოწმე ვართ. აქ არ არის ლაპარაკი უბრალოდ კრიმინალს და უბრალოდ კვლელობაზე, ეს არის ალბათ ოკუპაციის აგრესიის ერთ-ერთი უკიდურესი ბოროტი გამოვლინება, რომელიც თვით ალბათ რუსულ საინფორმაციო საშუალებებშიც კი სირცხვილია და ვერ შუქდება იმისთან ბოროტებასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ყველანი ვეტერანები ქეთს ვიხრით ამვაშკაცის წინაშე და რა ვიცი, ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვიტყვით ჩვენ. ძალიან გვიმძიმს უნდა დადგინდეს თუ რა ვითარებაში მოხდა მისი დატყვევება, გატაცება, სავარაუდო წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტის გამოძიება. არჩილ ტატუნაშვილის საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვენებისთანავე გავრცელდა ცნობები იმის შესახებ, თითქოს მას არ ჰქონდა თითი და ამის შესახებ საუბრობდნენ ის აქტივისტები, რომლებიც ცხედარს დახვდნენ წილკანში და დახვდნენ ისინი სწორედ სოლიდარობის აქციით ქართული დროშებით, თუმცა დღეს ამასთან დაკავშირებით პირად საუბარში ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ თითი არჩილ ტატუნაშვილის ცხედარზე არ არის მოჭრილი, შესაბამისად ამ ცნობებს ისინი არ ადასტურებენ, მაგრამ აქვე ამბობენ პირად საუბარში, რომ მას ხელზე აქვს მძიმე დაზიანებები მიყენებული და ასევე აღინიშნება სხეულის სხვა ნაწილებში დაზიანებები, თუმცა ჯერჯერობით ოჯახის წევრები არც მამა არ საუბრობენ დეტალებზე, მათ არ სურთ მედიასთან ამის შესახებ ღიად კომენტარის გაკეთება. თავად ამ ფაქტთან დაკავშირებით დღეს კიდევ ერთხელ ვკითხეთ მინისტრებს და ჩვენ ახლა მათ კომენტარებს გთავაზობთ. მე რაც ვიცი ის ცხადია ბუნებრივია შეიძლება ჩაითვალოს როგორც წამება დანარჩენზე გამოძიება იწვის. ერთი რაც შემიძლია გითხრათ თვითთან დაკავშირებით, რომ ხელზე მამამაც ნახა და ოჯახის წევრებმა ნახეს, აქვს ძალიან სერიოზული დაზიანებები, თუმცა თითის მოჭრა მე რამდენადაც ვიცი ეს არ არის სწორედ. თქვენ იცით, რომ გუშინ ინტენსიურ რეჟიმში ფაქტობრივად დილის თითქმის 7 საათამდე სამხარაულის ბიუროში უტარდებოდა ცხედარს ექსპერტიზა და პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობდა საჭირო საგამოძიებო სამუშაოები და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გამოძიება ჩატარდეს სათანადოდ, მისათვის რომ გარემოებებიც და ამ გარემოებებში შესაძლო მონაწილე პირებით მათი პასუხისმგებლობა იქნეს გამოკვეთილი.
გუშინ სეპარატისტული რეჟიმის წარმომადგენლებმაც ხედართან ერთად საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიას ცენტრალურ ხელისუფლებას გადასცეს ტატუნაშვილის კუთვნილი ავტომანქანა, ასევე თან ამ პროცედურას ახლდა დე-ფაქტო რეჟიმის მიერ შედგენილი ეგრეთ წოდებული დასკვნა, რომელიც შეიცავს რუსეთის ფედერაციაში ჩატარებულ ეგრეთ წოდებული ექსპერტიზის შედეგებს, რომლის თანახმადაც არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვალების მთავარ მიზეზად სახელდება გულის მწვავე უკმარისობა. ამ ვერსიას ოჯახი საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებამ უნდობლობას უცხადებს და ისინი საუბრობენ სწორედ წამებაზე და საუბრობენ იმის შესახებ, რომ არჩილ ტატუნაშვილი იზოლატორში ზეწოლისა და წამების შედეგად არის მოკლული. ვაგვაბთ გურამეს გურამ როგავა იყო, რომელიც წილკანში იმყოფება. წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრი ეპათიას ექსპერტების შეფასებით არჩილ ტატუნაშვილის ხელზე მრავლობითი დაზიანებები აღენიშნება, რაც დიდი ალბათობით მიუთითებს წამების გვალზე. ცენტრი ეპათიას ექსპერტები მიიჩნევენ, რომ აუცილებელია ჩატარდეს კომპლექსური კომისიური ექსპერტიზა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, რათა დადგინდეს წამების სავარაუდო ფაქტსა და გარდაცვალების მიზეზს შორის მიზეზ-შედეგობრივი კავშირი. ცენტრის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში ჩატარებულ ექსპერტიზაში პროკურატურის დადგენილების შესაბამისად მონაწილეობდა წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრის სასამართლო სამეცნიერო ექსპერტი ირაკლი თოიცე. არჩილ ტატუნაშვილის საკითხზე რეზოლუციის პროექტს ამ წუთებში პლენარულ სხდომაზე განიხილავენ. საპარლამენტო უმრავლესობის და უმცირესობის მიერ ერთობლივად მომზადებულ დოკუმენტს დღეს კენჭი უნდა უყარონ. ამ წუთებში დეპუტატები დოკუმენტთან დაკავშირებით კითხვებს სვამენ. სალომე ქოქიაშვილი განავრცობს თემას პარლამენტიდან. სალომე, გისმენთ. დიახ, კითხვა-პასუხის შემდგომ დეპუტატები უკვე გადავიდნენ თავიანთ საბოლოო შემაჯამებელ სიტყვებზე რეზოლუციის ტექსტთან დაკავშირებით, რაც არის ამ რეზოლუციაში, ალბათ კიდევ ერთხელ შეგვიძლია დავაზუსტოთ ეს ყველაფერი. პირველ რიგში რეზოლუციის ტექსტი პასუხისმგებლობას აკისრებს მომხდარზე რუსეთის ფედერაციას, როგორც ოკუპანტ სახელმწიფოს, გარდა ამისა კატეგორიულად მოითხოვს ოკუპირებულ ტერიტორიებზე საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების დაშვებას და ბუნებრივია ამ ტექსტში ასახული არის უმცირესობის ეს მთავარი მოთხოვნა, რაც შეეხებოდა არჩილ ეგრეთ წოდებული 4-ზოლია ტატუნაშვილის სიის შექმნას. ამ სიაში კი უნდა მოხვდნენ და სანქციები უნდა დაიკისროთ არა მხოლოდ არჩილ ტატუნაშვილის და გიგა 4-ზორიას სიცოცხლის ხელყოფაში დამნაშავე პირებს, არამედ იმ ადამიანებს, რომლებიც მსჯავრდებულები ან ბრალდებულები არიან საქართველოს მოქალაქეების სიცოცხლის ხელყოფაზე, ასევე მათი გატაცების და წამების ფაქტებზე. ერთ-ერთი რაც შეიძლება შეიცვალოს ამ რეზოლუციის ტექსტში, ეს არის ის, რომ რეზოლუციის ტექსტი ამ დრომდე ტექსტში ასახული იყო ამ დრომდე მოთხოვნა, რომელიც მდგომარეობდა შემდგომში, რომ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი დაუყოვნებლივ გადმოსცემოდა ოჯახს, თუმცა მას შემდეგ რაც ოკუპირებული ტერიტორიიდან მისი ცხედრის გადმოსვენება მოხერხდა, ბუნებრივია ეს ნაწილი უკვე ტექსტის საბოლოო ვერსიიდან ამოღებული იქნება. უმძიმესი დანაკარგები ბრალდებების, რომელიც მოვისმინეთ, ამას ჩემს გახდ, რომ უმცირესობა, რომელიც წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობის ნასხლეთს და საკმაოდ მაღალი ოსტატობა გამოამჟღავნა, მან აიფარა ეგრეთ წოდებული კონსტრუქციული საბურველი. ხომ არ ფიქრობთ, რომ ჩვენ ამომრჩეველს შეიძლება გაუჭირდეს საათვთავრდება სწორედ ეგრეთ წოდებული ევროპული საქართველო და სად იწყება ქართული ოცნება. ზღვარზე ლაპარაკობდა ბატონი კანთარია, მე თქვენ ადგილას ბევრად რო ვიღელვებდი გუშინდელი მოვლენების ფონზე, რომ კაფიო ზღვარი იყოს მართლ პარტიასა და იმ პრორუსულ ჯგუფებს შორის, რომლებიც ძალადობას ჩადიან, რაც შეეხება ტატუნაშვილი 4-ზოლია ტატუნაშვილის სიას და სანქციებს. მინდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიღების წინაც იყოს ძალიან კაფიო ინტერპრეტაცია საკითხების, ის ჩანაწერი, რომელიც გულისხმობს სანქციების დაწესებას იმ პირების მიმართ, ვინც ჩაიდინა დანაშაული და ხელი დააპარა დამნაშავეებს, მოიცავს თუ არა მაგალითად FSB-ს სulis უფროს, რომლის ზედამხედველობის ქვეშაც მოხდა 4-ზოლიას მკვლელობა, და რომელიც უარს აცხადებს ითანამშრომლობს გამოძიებასთან. აქ არა ლაპარაკებაზე, რომ ხაჯიმბა უნდა შევიდეს ამაში და მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები, ეს არ არის ამოცანა. ამოცანა არის კონკრეტული პირები, ვინც უნდა სამიზნეს გზნობდეს საკუთარ შუბზე. მტკიცებულების მინიმალური სტანდარტი მაინც თუ იქნა და საკმარისი მტკიცებულებები საიმისოდ, რომ ბრალი მაინც წარედგინოს ადამიანს კონკრეტული დანაშაულებრივი ქმედებისათვის, ამ შემთხვევაში არ იქნება მნიშვნელობა, ვინ იქნება ეს FSB-ს თანამშრომელი თუ ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიმე ქვეყნის ამას არ იქნება მნიშვნელობა, ამ შემთხვევაში მოხდება ამ სიაში. რეზოლუციით თქვენ თუ ქვეყნის შიგნით ვერ მოაგვარეთ, როცა სახელმწიფოს ჰქონდა მორალური და სამართლებრივი ბერკეტები, მართლმსაჯულება ქვეყნის შიგნით ვერ აღასრულეთ. როგორ ფიქრობთ,
ამ რეზოლუციით დაკისრებული ვალდებულება ოკუპანტის მიერ იქნება შესრულებული? როდის და როგორ მოხდება სამართლიანობის განხორციელება, როგორ მოხდება მართლმსაჯულების განხორციელება, ეს არის დამოკიდებული ერთის მხრივ იმაზე, თუ რის გაკეთებას შევძლებთ ჩვენ, მეორეს მხრივ დამოკიდებული იმაზე, თუ რის გაკეთებას შეძლებს საერთაშორისო თანამეგობრობა და როგორი იქნება ხვალინდელი მსოფლიო. მე პირადად სასიხარულოს ვერაფერს ვერ ვხედავ, ერთადერთი არის რომ საერთაშორისო საზოგადოების ყურს ეს ინფორმაცია შეიძლება უფრო კარგად მისწვდეს. და ასევე მოუწოდებ ყველას რომ დიდ სიხარულს ნომივეცემით ახლა ამაზე და ბატონი ბოკერიას რეაქციამ აბსოლუტურად დამარწმუნა კიდე ერთხელ რომ მათ უნდათ თავის ბილიკზე, თავის რელზე და ამავე დროს გარკვეული ნოტების შემოცურება, რაც უფრო და უფრო დაგვაშორებს პრობლემის გადაწყვეტას. მე გარწმუნებთ რომ არც ერთი სიტყვა, არც ერთი მარცვალი სიხარულის ამ რეზოლუციაში არ არის და არანაირად ჩვენ სასიხარულო განწყობით არ ვიღებთ დღეს ამ რეზოლუციას. როგორც უკვე მოისმენთ, კანონმდებელთა პოზიციები განსხვავებულია, როგორც ჩანს, უმრავლესობის ზოგიერთ წევრსაც აქვს განსხვავებული მოსაზრებები მასთან დაკავშირებით, თუ რა წერია რეზოლუციის კანონპროექტში, თუმცა დღეს დეპუტატები ნამდვილად ერთსულოვანი იყვნენ ერთ საკითხში, მაშინ როდესაც ისინი პოლიტიკური განცხადებების დროს სამძიმარს უცხადებდნენ გარდაცვლილი არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს, დღევანდელი სხდომა სწორედ წუთიერი დუმილით გაიხსნა. გამოსვლელი გახავთ ქალბატონი გუგული მაგრად დელეგაციას არჩილ ტატუნაშვილი იცავდა საქართველოს ღირსებას სხვადასხვა ფრონტზე, მათ შორის ავღანეთში, მათ შორის ერაყში და ეს იყო ნამდვილი გმირი, რომელიც დააგდა არა მარტო მის ოჯახს, არამედ სრულიად საქართველოს. კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო სამძიმარი მისი ოჯახის მიმართ და სრულიად საქართველოს მიმართ. პატრიოტ ალიანსის წარმომადგენლები დღეს მაგალითად გამოვიდნენ ინიციატივით, რომ არჩილ ტატუნაშვილს მიენიჭოს ეროვნული გმირის წოდება, თუმცა რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ისინი საბოლოო ჯამში რეზოლუციის პროექტის მხარდაჭერასთან დაკავშირებით უცნობია, ჯერჯერობით უცნობია, რას აპირებს ამ თემასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობას, თუმცა ბუნებრივია რეზოლუციას მიღების პრობლემა არ ექნება, ვინაიდან იგი წარმოადგენს უმრავლესობისა და უმცირესობის ერთობლივ დოკუმენტს. ჩვენ ველოდებით კენჭისყრის შედეგებს და სწორედ კენჭისყრის შედეგების შემდგომ გაირკვევა კონკრეტულად რომელი კანონმდებლები დაუჭერენ მხარს რეზოლუციის პროექტს და რომელი კანონმდებლები შეიკავებენ თავს. მადლობთ სალომე ქოქიაშვილი გვერდთვებოდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. არჩილ ტატუნაშვილის და გიგა 4-2-ას სიცოცხლის ხელყოფის თაობაზე რეზოლუცია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესმა საბჭომ მიიღო. უმაღლესი საბჭო გმობს არჩილ ტატუნაშვილის და გიგა 4-2-ას სიცოცხლის ხელყოფის ფაქტებს და პასუხისგებლობას რუსეთის ფედერაციას აკისრებს. რეზოლუციით ასევე დაგამობილია რუსეთის მხრიდან საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ანექსისკენ მიმართული ქმედებები. აჭარის უმაღლესი საბჭო საერთაშორისო ორგანიზაციებს შესაბამისი რეაგირებისკენ მოუწოდებს. რეზოლუციის მიღების პროცესს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები არ ესწრებოდნენ. რეზოლუცია მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილება არის, რომელიც დღეს უმაღლესმა საბჭომ მიიღო და ის იყო საერთო თანხმობის დოკუმენტი შემუშავების პროცესში, თუმცა თავის პოლიტიკური ინტერესებიდან და დღის წესრიგიდან გამომდინარე ნაციონალურმა მოძრაობამ ხარი არ დაუჭირა, არ მიიღო მონაწილეობა, რაც არის ბუნებრივია კიდე ერთი უპასუხისმგებლობის გამოვლენა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, რასაც თავისთავად ცხადია გმობთ. ნაციონალური მოძრაობა ჟენევის კონსულტაციებზე რუსეთის მიერ დაანონსებული ფორმით ძალის გამოუყენებლობის შესახებ დეკლარაციის მიღებას დაუშვებლად მიიჩნევს. როგორც პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა გრიგოლ ვაშაძემ დღეს გამართულ პრეს-კონფერენციაზე განაცხადა, საქართველოს დელეგაციამ ჟენევაში რუსეთის მიმართ მთავარი მოთხოვნა მოხსნა, რაც სამხრივად ძალის გამოუყენებლობის საერთაშორისო ვალდებულების აღება იყო. მისივე შეფასებით დეკლარაციის მიღების შემთხვევაში საქართველოს რუსეთს საშუალებას მისცემს, რომ ეს დეკლარაცია პროპაგანდისტული მიზნებისთვის გამოიყენოს. ოპოზიციას დეპუტატმა არჩილ თავაკვაძემ პასუხა. თუ ამ დეკლარაციაში რაიმე სახით სადმე როგორც მხარე ან როგორც დეკლარაციის ავტორი ნახსენები არის აფხაზეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთი ოსეთი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დაუშვით ჟენევის ფორმატის შეცვლა, საოკუპაციო რეჟიმების წარმომადგენლების, რომელიც მხოლოდ პირად ხარისხში იყვნენ ამ კონსულტაციებზე, მათი სტატუსის შეცვლა და რაც ყველაზე ცუდი არის, ამ შემთხვევაში ჩვენ დავთანხმდით იმაზე, რომ მათ საერთაშორისო სამართლებრივი სუბიექტურობის ნიშნები ენიჭებათ. ჯობდა
რომ ჯერ დასმულიყო კითხვები, მიგეღოთ პასუხები და შემდეგ ჩატარებულიყო ესეთი უტიფარი ბრიფინგი, სადაც აბსოლუტურად უსაფუძვლო ბრალდებები იყო მოცემული. პირველ რიგში, რა განიხილება, ხო? ალბათ თავარი კითხვა ეს არის. განიხილება ის, რომ ჩვენ მივიღოთ უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების დაშვება, ჯარების გაყვანა მოხდეს რუსეთის ფედერაციის მხრიდან და ძალის არ გამოყენებაზე თავისი ვალდებულება კიდევ ერთხელ დაადასტუროს რუსეთის ფედერაცია. გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში გამართული სამუშაო ჯგუფების მორიგი შეხვედრა დასრულდა. შეხვედრაზე საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლება განსაკუთრებული ყურადღება კვლავ გიგა-402-ის პრელობის საქმეს დაუთმეს. ასევე დღევანდელ შეხვედრაზე განიხილეს საქართველოს სამოქალაქის დაკავების თემა. დე-ფაქტო ხელისუფლება ადასტურებს, რომ წურწუმია და ზარანდია წინასწარი დაკავების იზოლატორში ყავთ, რაც შეეხება გობეჩეს, ის გაათავისუფლეს, თუმცა ამ დრომდე ოკუპირებულ ტერიტორიაზე რჩება. განვიხილეთ ყველა ის მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც უსაფრთხოების კუთხით არის საინტერესო თვითონ საოკუპაციო ზოლზე რეგიონში. განსაკუთრებული ყურადღება ჩვენი მხრიდან კვლავაც დაეთმო 402-ის საქმეს. ამ მხრივ სამწუხაროდ არსებითად მოცემულობა არ შეცვლილა, დე-ფაქტო ხელისუფლებას არ აქვს პოლიტიკური მზაობა, რომ მოხდეს მკვლელობაში მშავდებული პირის განჯიოღლის დაკავება, რაც არის ცალსახად დიდი პრობლემა და ამ მიმართულებით მუშაობა აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. თელავის მუნიციპალიტეტში შვილმა დედა მოკლა. მეზობლების ინფორმაციით, სოფელ კონდოლში კონფლიქტის ნიადაგზე 91 წლის ქალშვილმა სასიკვდილო ჭრილობა ნაჯახით მიაყენა. ქალი ადგილზევე გარდაიცვალა, შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დამნაშავე უკვე დაკავებულია. ურთიერთობა დალაგებული ქონდათ და რა ვიცი, რატომ მოხდა, მეც გაკვირვებული ვარ. არ ვიცი, არაფერი. შვილმა მოკლა? შვილმა, რა ვიცი, შემპენგი. პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის წამების საქმეზე დღეს დაცვის მხარემ ორი მსჯავრდებული მოწმე ვიქტორ ყაჭაიშვილი და ოლეგ ფაზასია დაკითხა. ორივე მათგანი სასჯელს თეთრაძის წამების საქმეზე იხდის. მოწმეების განცხადებით 2011 წლის 23 სექტემბერს, როდესაც პოლკოვნიკი ციხეში გარდაიცვალა, მასთან შეხვედრა ალექსანდრე მუხაძემ მოითხოვა. მოწმეების მტკიცებით, დანის ციხის ყოფილი დირექტორი პატიმართან ერთად მის საკანში მარტო იმყოფებოდა, რადგანაც ხმაური შემოესმა, თუმცა რა ხდებოდა საკანში ვერ ხედავდნენ. ამ ეპიზოდზე ბრალი ბაჩვახალაევს აქვს წარდგენილი, მას პროკურატურა თეთრაძის წამების ორგანიზებას ედავება. როდესაც შემოვლაზე ვიყავით, ესე მახსოვს ბედუკაძეს უთხრა მაშინ დირექტორმა, რომ გაუმიყვანე პატიმარი. ვინ უთხრა? დირექტორმა. ალექსანდრე მუხაძე. დიახ, და იქიდან მერე ჩვენ წავით. რა მიზნით გაუმიყვანეთ? არ ვიცი, ეგ არ დაუკონკრეტებია. გამოვუყვანეს პატიმარი და ჩვენ დანარჩენები ვიყავით თანამშრომლები, წამოვედით ცენტრში. მეორე საქმეს. სიგარეტს ვეწეოდი და ხმაურზე რომ ექიმი და ამ დროს ჩავედი. დირექტორის ბრძანებით მორიგემ ეგრეთ წოდებულმა დპნკ-მ დირექტორის გამოვუყვანა პატიმარი. ჩემთვის მე გახდა ცნობილი, რომ ეს პატიმარი თეთრაძე გახდა. რაღაცა მიმართვები იყო ბიჭო და რაღაცა, მაგრამ აი კერძოდ რა მიმართვები? წინადადება შეიძლება წინადადებას ვერ ავაწყობდი რა ფიზიკურად. ახალგაზრდა ერვისთა ასოციაცია და კონსტიტუციის 52 მუხლი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანს გიორგი მიქაუტაძეს გადადგომისკენ მოუწოდებენ. არასამთავრობო ორგანიზაციები ეხმარებენ სისხლის სამართლის ორ საქმეს, რომლებშიც სასამართლო ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირი მიქაუტაძე ფიგურირებს. ორგანიზაციების განცხადებით 2016 წლის გიორგი მიქაუტაძის მიერ არასრულ წლების სავარაუდო ცემის ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება ჭიანურდება. პარალელურად კი ის საქმე, სადაც თავად მიქაუტაძე ამავე ინციდენტის გამო დაზარალებულადაა ცნობილი, უკვე სასამართლოში განიხილება. არასამთავრობო ორგანიზაციები საგამოძიებო უწყებებს ეფექტური რეაგირებისკენ მოუწოდებენ. აღნიშნულთან დაკავშირებით თავად მიქაუტაძეს ჯერჯერობით კომენტარი არ გაუკეთებია. მიქაუტაძეს შეუძლია ეს პროცესი, ეს კითხვის ნიშნები. არის ორი სისხლის სამართლის საქმე. ერთ საქმეზე არის დაწყებული გამოძიება ცემის ფაქტთან დაკავშირებით და არსებობს ვიდეო, სადაც ფიგურირებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანი ბატონი გიორგი მიქაუტაძე ამ საქმეში, თუმცა ამ საქმესთან დაკავშირებით ამ დრომდე პროკურატურის მხრიდან არ გადადგმულა ეფექტური ნაბიჯები. თამარ ხაჭაპურიძის მიმართ წარდგენილ ბრალზე არის უკვე სასამართლოში განიხილება საქმე, გამოძიება დასრულებულია, ბრალი წარდგენილია და არსებითად განიხილება სასამართლოში ეს საქმე. განსხვავებით იმ საქმისგან, სადაც ფიგურირებს გიორგი მიქაუტაძე და არის ვიდეო ჩანაწერები, არსებობს ექსპერტიზის დასკვნა, რომელმაც დაადგინა არასრულწლოვნის
მილიონის ჯანმრთელობის მსუბუქი დაზიანება. ამ საქმეზე არ არის ბრალდებულად არავინ ცნობილი. თბილისის მთავარ სამმართველოში საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ხაბეიშვილი დაიკითხა. ხაბეიშვილმა გამოძიებას თბილსერვის ჯგუფის მიერ საახალწლო განათების შეძენის მიზნით მილანურ კომპანიასთან 3 მილიონიანი ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებით ინფორმაცია მიეწოდა. საახალწლო განათებებზე თბილისის ბიუჯეტიდან გაწეული დანახარჯის მიზნობრეობის გამოძიების მოთხოვნით ხაბეიშვილმა მთავარ პროკურატურას გასულ წლის დეკემბერში მიმართა. გამოძიებამ გადაამოწმა ის ინფორმაცია, მათ შორის რაც პროკურატურაში განცხადებასთან თანდართულ დოკუმენტაციაში იყო, ასევე მათ დაადასტურეს შეთანხმებაში, რომ თბილისერვის ჯგუფის ხელმძღვანელობაც გამოკითხულია ამ საქმესთან დაკავშირებით და იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში აღიძვრება სისხლის სამართლის საქმე. გიორგი ვაშაძემ და ხატია დეკანოიძემ ეკონომიკის მინისტრილობით მიმართეს პოლიტიკოსები დმანიში აუქციონზე იჯარით აღებულ მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით დამატებით ინფორმაციას ითხოვენ. მონაცემების მიღება მათ RMG Gold-ის საქმიანობაზე და ტერიტორიის დაბინძურებაზეც სურთ. წერილი მათ სამინისტროს ადმინისტრაციის უფროს გადასცეს, მანამდე კი უწყებაში წერილს არ იბარებდნენ და აცხადებდნენ, რომ სამინისტროს კანცელარია და მინისტრი ჭოველიძის ქუჩაზე მდებარე შენობიდან იუსტიციის სახლში გადავიდნენ. დმანისის გადარჩენის ფონდში არ გამორიცხავ, რომ მიწის ნაკვეთის აფასურის შეგროვება დაიწყო. გიორგი ვაშაძის თქმით, ამ თემაზე არაერთი მოქალაქე დაუკავშირდა. დმანისის რაიონში მიწის ნაკვეთზე აუქციონი გუშინ გაიმართა, ვაჭრობის შედეგად გამარჯვებული დმანისის გადარჩენის ფონდი გახდა. ფასმა კი 5 მილიონ ლარს გადააჭერბა. ჩვენ ამ საქმეს მივიყვანთ ბოლომდე. აი ის როგორ გვემალებოდა დღეს ეკონომიკის სამინისტრო, კიდევ ერთხელ მიუთითებს, როგორ შეეშინდათ ამ პროცესის და აღარ იციან უკვე რა ქნან. მივიყვანთ ბოლომდე იმ კუთხით, რომ RMG Gold-ს მოუწევს ხალხის ინტერესების გათვალისწინება. არავითარ შემთხვევაში არ მოხდება, რომ RMG წავიდეს იქ და ბიზინა ივანიშვილის ჯიბეში, ასე ვთქვათ, კიდევ გააგრძელოს ფულის დამატება. ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი გზავნილი ხელისუფლებისათვის. კომპანია City Park-ი თბილისის მერს სასამართლოს დავის დასრულებამდე ადმინისტრაციული ხელშეკრულების შეწყვეტის თარიღის გადავადების მოთხოვნით მიმართავს. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს კომპანიის ადვოკატებმა ნათია წგებლაძემ და ალექსანდრე იოსელიანმა მერიაში კახაკალაძის სახელზე განცხადება შეიტანეს. მათი თქმით, იმისთვის, რომ კომპანია City Park საშუალება ჰქონდეს საკუთარი უფლებები სამართლებრივად დაიცვას, ჯერ სასამართლო დავები უნდა დასრულდეს. City Park-ის მოთხოვნას თბილისის მერი გამოეხმაურა. კახაკალაძის თქმით, ხელშეკრულების გაწყვეტის თარიღის გადავადება არ მოხდება. ჩვენ გასაჩივრებული გვაქვს ყველა განკარგულება, რომლითაც გაფრთხილება მიეცა City Park-ს თითქოს და ხელშეკრულების არაჯეროვანი შესრულების გამო, ყველა ეს სარჩელი სასამართლოშია ჯერ კიდევ არ დასრულებულა და იმისთვის, რომ City Park-ს მიეცეს თავისი უფლებების დაცვის, სამართლებრივი დაცვის საშუალება, სასამართლო დავები უნდა ამოიწეროს და ამის შემდეგ შეიძლება საუბარი მხოლოდ ადმინისტრაციული ხელშეკრულების შესრულების ჯეროვნებაზე ან არაკეთილ ძინსერ შესრულებაზე. სასამართლო დავა არ მიმდინარეობს, სასამართლო მათ სარჩელი, როცა მათ შეიტანეს, მაშინ არ იქნა დაკმაყოფილებული. არანაირი გადავადება, ჩვენ გადაწყვეტილება მიღებული გვაქვს 10 აპრილიდან საქმიანობას შეუდგება თბილისის სატრანსპორტო კომპანია. პირველი ვიცე-პრემიერი ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი მთავრობის ადმინისტრაციაში ბელარუსის რესპუბლიკის პრემიერის მოადგილეს მიხაილ რუშეხთან შეხვედრა ბელარუსის პრეზიდენტის საქართველოში ვიზიტის ფარგლებში გაიმართა. მხარეებმა ორი ქვეყნის საბაჭო-ეკონომიკური ურთიერთობები განიხილეს და თანამშრომლობის პრიორიტეტულ მიმართულებებზე ისაუბრეს. ვიზიტის ფარგლებში 22 მარტს საქართველო-ბელარუსის ბიზნეს ფორუმი გაიმართება. ტექნოპარკში ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ მსოფლიო ბანკის პროექტის ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის ფარგლებში თანდაფინანსების გრანტების პროგრამის პრეზენტაცია გამართა. პროგრამის მიზანია საქართველოში საერთაშორისო პოტენციალის მქონე ინოვაციური პროდუქტების და მომსახურების შემუშავება, ათვისების და კომერციალიზაციის გზით ინოვაციების და ინოვაციური საწარმოების წარმოქმნის სტიმულირება. ღონისძიების ფარგლებში სააგენტოს წარმომადგენლები საქართველოს ფერმერთა ასოციაციის 50-მდე ახალგაზრდა ფერმერსაც შეხვდნენ. დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეს საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაცია წელს მე-7-ად აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით კონფერენცია გაიმართა, სადაც დასაქმების საკითხზე და არსებულ გამოწვევებზე იმსჯელეს. წლევანდელი მსოფლიო კამპანიის გზავნილია რას მატებს საზოგადოებას. დისკუსიას სახელმწიფო ორგანოების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, სახალხო დამცველი და საქართველოს პირველი ლედი ესწრებოდნენ. 21 მარტი დაუნის სინდრომის მსოფლიო დღედ გაეროს ეგიდით 2011 წლის 10 ნოემბერს დაწესდა. დღეს ქრომოსომებს კი აღარ ვითვლით, არამედ დასაქმებაზე ვსაუბრობთ და
ამ ადამიანების სრულ თანასწორუფლებიან ინტეგრაციაზე დანარჩენ სამყაროსთან და ჩვენთან. ჯანდაცვის სამინისტროს აქვს პროგრამები 2015 წლიდან, რომელიც ხელს შეუწყობს დასაქმებას და პროფესიულ გაძლიერებას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის, ფინანსდება როგორც კვალიფიკაციის ამაღლების, პროფესიული გადამზადების კურსები, ასევე მათი ინდივიდუალური კონსულტაცია. მარტო საქართველოში არ არის დასაქმების კუთხით პრობლემები, სხვა ქვეყნებსაც უდგათ ეს გამოწვევები, მაგრამ ჩვენთან განსაკუთრებულად წავედგას, იმიტომ რომ პრაქტიკულად ერთადერთი დაუნის სინდრომის მქონე ახალგაზრდა არის დასაქმებული თავისი პროფესიით, მაგრამ ეს ფაქტი მოხდა და ეხლა ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა გავყვეთ. დაუნის სინდრომის მსოფლიო და ტყის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით ქუთაისში დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებმა ეროვნული სატყეო სააგენტოს წარმომადგენლებთან ერთად მერვე საბავშვო ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე 150-მდე მუხის, კოპირის და წიწოვანი სახეობის ხეები დარგეს. აქციას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და მოსახლეობა შეუერთდა. 21 მარტი ტყის საერთაშორისო დღედ გაეროს გენერალურმა ასამბლეამ აღიარა ამ დღის აღნიშვნის მიზანი ტყის მნიშვნელობის შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაა. ტყის საერთაშორისო დღე გახლავთ დღეს და მოეწყო აქცია და სხვადასხვა ენერგების დარგვა მიმდინარეობს ბავშვებთან ერთად, ქალაქის მუნიციპალიტეტთან, გუბერნიასთან ერთად ეროვნულმა სატყეო სააგენტომ მიიღო მონაწილეობა ამ აქციაში და კვლავაც გაგრძელდება ესეთი აქციები. დღეს მესაზღვრეები პროფესიულ დღეს აღნიშნავენ თარიღთან დაკავშირებით სასაზღვრო პოლიციის უფროსის სასაზღვრო სექტორებს. დარიელსა და თრუსოზე სტუმრ არსებულ მდგომარეობას გაეცნო და მესაზღვრეებს შეხვდა. სექტორ თრუსოზე 3 მესაზღვრე, დარიელში კი 8 მესაზღვრე სამკედრო ნიშნები და მატლობის სიგელები დაჯილდოვდნენ. მათ შორის იყო საქართველოში ყველაზე ახალგაზრდა მესაზღვრე გელა ჩაბაკაური, ის ამ პოზიციაზე 2015 წელს დეკემბრიდან მუშაობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მესაზღვრის პროფესიულ დღეს უკვე მე-19-ად აღნიშნავს. მნიშვნელოვანია მესაზღვრის პროფესია, რადგან დაუახლოვად დიდ პასუხისმგებლობასთან არის დაკავშირებული, რადგან საზღვრის დაცვა წარმოადგენს ეროვნული უსაფრთხოების უმნიშვნელოვანეს კომპონენტს. შესაბამისად, მინდა მადლობა მოუხადო ყველა იმ მესაზღვრეს, რომელიც პირნათლად ასრულებს თავის მოვალეობას, მიუხედავად არსებული სირთულეებისა და პრობლემებისა. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, რომ მოხდეს ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება საზღვრებზე. წელს განმავლობაში იგეგმება რამოდენიმე სექტორის მოდერნიზება. სასაზღვრო პოლიციაში 2 წელია უკვე რაც მუშაობ. მამა ჩემიც მესაზღვრე იყო და გარდაიცვალა. შემდეგ კი დავიწყე მე მუშაობა, მის კვალს მივყევი და ვიცავ საზღვარს. ეს ჩემთვის დიდი პატივია, რადგან ადგილობრივი ვარ და როდესაც შენი ქვეყნის საზღვარს იცავ, ეს კიდევ დიდ სტიმულს მაძლევს. მარნეულში დილიდან ნოვრუზ ბაირამზე იმობენ. გადაკეტილია ცენტრალური ქუჩა, გამოფენილია ხალხური რეწვის ნიმუშებით, კბილეული და ნობათი. დღესასწაული მოსახლეობას ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიულოცეს. რუსუდან ლოლაძე განავრცობს თემას. დიახ, დღეს დილიდან საზეიმო განწყობაა მარნეულში. ამ წუთებშიც ქალაქის მთავარ სცენაზე მიმდინარეობს გალა კონცერტი. ადგილობრივები ნოვრუზ ბაირამს, გაზაფხულის ბუნიობას, ანუ ახალი წლის შემოგზანებას აღნიშნავენ. სპეციალურად ამ დღესთან დაკავშირებით გადაიკეტა ქალაქის ცენტრალური მოედანი, სადაც იქნა წარმოდგენილი სხვადასხვა პავილიონები. ამ პავილიონებში არის გამოფენილი ქვემო ქართლის თითქმის ყველა კუთხისთვის დამახასიათებელი ატრიბუტები. მოეწყო გამოფენა გაყიდვა, ასევე დილიდან მიმდინარეობს სხვადასხვა სპორტული და შემეცნებითი ღონისძიებები. ადგილობრივებს ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული მიულოცეს ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. მათ დაათვალიერეს წარმოდგენილი ნამუშევრები, რის შემდეგაც აანთეს სიმბოლურად კოცონი და მიმართეს ადგილობრივებს სპეციალურად დამონტაჟებული სცენიდან. თუმცა დღევანდელ ღონისძიებას ცნობილ მოვლენებთან დაკავშირებით, არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენებასთან დაკავშირებით ვერ ესწრებიან საქართველოს ქვეყნის პირველი პირები. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და პრეზიდენტმა სპეციალური მიმართვები გაავრცელეს. დღეს თქვენთან ერთად ვიზეიმებდი ნოვრუზ ბაირამს, თუმცა ახლა მძიმე წუთები გვაქვს. აღნიშნულია საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებაში, რომელიც ადგილობრივებს ქვემო ქართლის გუბერნატორმა გრიგოლ ნემსაძემ გააცნო. მე როგორც ყოველთვის დღეს თქვენთან ერთად ვიზეიმებდი ნოვრუზ ბაირამს, თუმცა ახლა მძიმე წუთები გვაქვს. ჩვენი თანამემამულის ცხედარს უნდა მივაგოთ სათანადო პატევი, ამიტომ სამწუხაროდ ფიზიკურად თქვენს გვერდით ვერ ვარ.
თუმცა მთელი გულით კიდევ ერთხელ გილოცავთ ნოვრუზ ბაირამს. ნოვრუზ ბაირამის აღნიშვნით, რაც ახალი დღის და გაზაფხულის ზეიმს ნიშნავს, ყველას უნდა დავანახოთ, რომ საქართველო არის ერთიანი და ამ ერთიანობით ჩვენ გადავჭრით ყველა ტკივილსა და ყველა პრობლემას გავუმკლავდებით. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო მარნეულის მოქალაქეებს და ყველას ნოვრუზ ბაირამი მინდა მიულოცო. დღესასწაული, რომელიც ძალიან ლამაზად აქვს აღწერილი ჩვენს გენიალურ პოეტს შოთა რუსთაველს. ზუსტად ისე როგორც დღეს არის, რომ ეს არის საყოველთაო სიხარულის, მოწყალების გაცემის და ადამიანების ურთიერთსიყვარულის დღე და ულოცავ ჩვენს ყველა თანამოქალაქეს, აზერბაიჯანელსაც, ქართველსაც და ნებისმიერ ეროვნების ადამიანს. საზეიმო ღონისძიებები მარნეულში ამ დრომდე გრძელდება. გალა კონცერტში მონაწილეობას იღებენ როგორც ადგილობრივი შემსრულებლები, ასევე აზერბაიჯანიდან მოწვეული მომღერლები. რუსუდან ლოლაძე გვერდთვებოდა მარნეულიდან. თბილისის მერმა კახაკალაძემ და საკრებულოს თავმჯდომარემ გიორგი ტყემალაძემ აზერბაიჯანელებს ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული მიულოცეს. კახაკალაძე და გიორგი ტყემალაძე ვეზა ფათალა ახუნდოვის სახლ-მუზეუმს ესწობდნენ და დღესასწაული აზერბაიჯანელებთან ერთად აღნიშნეს. ისინი გაიცნდნენ ნოვრუზ ბაირამის შესახებ ინფორმაციას და აზერბაიჯანულ ტრადიციებს კალძეს და ტყემალაძეს აზერბაიჯანულ ენაზე ნათარგმნი ვეფხის ტყაოსანი გადასცეს. ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული მინდა მიულოცო ჩვენს მუსლიმ ძმებს, ჩვენს თანაქალაქელებს. მე დღეს სიტყვის გამოსვლაში აღნიშნე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ თბილისი არის მართლა საუკეთესო მაგალითი თანაცხოვრების სხვადასხვა ეროვნების, ეთნიკური წარმომადგენლობის, სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლების ერთიანი თანაცხოვრების. მეთოჯინების საერთაშორისო დღე თბილისის თოჯინების თეატრში აღინიშნა. ღონისძიების ფარგლებში წარმოდგენილი იყო ხელნაკეთი თოჯინების გამოფენა გაყიდვა. გამოფენაზე 30-მდე მეთოჯინემ მიიღო მონაწილეობა. ასევე ღონისძიების ფარგლებში გაიმართა მშობელთა ხიდთან არსებული პარაორკესტრის მუსიკალური პროგრამა, რომელიც ქართული კლასიკური ნაწარმოებებით და ასევე ქართული და უცხოური ვარიაციებით იყო წარმოდგენილი. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის ყველა მნიშვნელოვანი სიახლის ნახვა ერთი ტივი ჯიზე შეგიძლიათ.